ვეხმარებით 10 წლის ვახო გაბრიელაშვილს, რომელსაც ოპერაციის შემდგომ ინფექცია სოკოვანი მენინგიტი დაუდგინეს. ქართული ექიმების ცდელობის მიუხედავად ბავშვის მდგომარეობა საკმაოდ რთული და დამძიმდა. ექიმების განცხადებით გადარჩენის ერთადერთი შანსი სწორედ სწორი მკურნალობის ჩატარება, რომელიც ძალიან დიდ თანხებს მოითხოვს. თქვენ ეკრანზე ხედავთ ანგარიშის ნომერს, საბანკო რეკვიზიტებს და ბუნებრივია რამდენი შეგიძლიათ ქველმოქმედება ჩაედინოთ და დაეხმაროთ 10 წლის ახოს. ისე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ იმედით, რომ ყველა მაყურებელი გულთან ახლოს მაინც გაიღებს ამ ამბავს და გულთან ახლოს მიიტანს ამ ამბავს.